Augustan Lutheran Robot, nu mi de sari Roblox's Tower Defense tamashi da es ari Five Nights at Freddy's tematikaze tamashi. Akhotaba singerebi gvak. Oh, sasaul. Sasaul singerebi. Modi gavtishot singerebi saertot. Da davtaot ubro soundebi, nakhot rame soundebi toa. Gansakutrebuli ubralo. Es igi samus units shevidet. Rato shevidia khavits, manga es ari qitvebis ambavia. Modi viqitot aba. Ra mogiva. Freddy gvak rogochas tavidanoe da ekhlo nakhot. Ise Freddy amomivida? Viqadabi Freddy khomak. Ori Freddy mekneba tu erti Freddy. Mgoni mains erti Freddy mekneba, kho chamtashi. Ori Freddy mak. Mangaria. Listus minda Ori Freddy. Es tsashla aris itosi? Tu gauqidi. How you want to delete? Erti minda tsashalo. Pul tsonses minda tsashlashi? Ki 10 tokeni moqts tsashlashi. Kaia. No 2 minda ra i garantia. Unda tsamishala banits. Araphes ar tsulis ego 2 gekneba tu 1 da amitoban tsikos. Tsavide shevidet pirveli utamashi. Იმედია რაღაცა ის არ არის სირთულის ამბავი აქვე. აქვე თუ წყდება სირთული არ ვიცი. მოკ პირველ თამაშებ რა ნახოთ რა იქნება, როგორი იქნება. ოპა, აი ესეთ ამბებში გაგვიშო. ხმა არ აქვს თამაში. არა და დაუწავე საუნდი. აქ რაღაც, ნუ ეს ხმები არ ქონდა აქ ჩასვლის და ეგეთები. ოო, ლეველების სირთულის დონია. პირველი ხამე, easy mode. მოდი easy დავიწყოთ, იმიტომ რომ ერთი პერსონაჟი მყავს ხოლმე და ნახოთ რა რა გამოვა. ერთი პერსონაჟით არ მიგვედია რამოდენიმე მოუდის გასვლა იყოს შესაძლებელი, მაგრამ სადღაც პირდაპირ იზით დავიწყოთ და თუ სასწაულად მარტივი იყო, მერე ვიფიქროთ. ეს იქ საიდან მოდიან? ექსით გასვლელი აქ არის და შემოსასვლელი აქ არის. მოდი აი აქ დავდოთ მაშინ ჩვენ ესე რომ წრეზე დაარტყას $500 და მის გაძლიერებას ჯერ $100 მაქვს, როგორც ჩვენ სავი აქ 100 წელია და აბა ნახოთ. აი ესეთი მოწინააღმდეგები არის. გაბრაზებული ვარიანტები მოდიან რა. კომპიუტერ ზომბი ბონები მოდიან. ოპო ფრიდ ნახე რა, კარგად უმკავდება თავის ამუშავოს. პროფესიონალი არის უბრალოდ რა თავისი საქმის. მიუასკრინოთ პროფესიონალი ვირონება. აა სტასკიპა შეგვიძლია ვეივის. მაგრამ მოდი გაძლიერება გქნათ ხო? $500 უნდა ხადაო რამბავია. ერთი მაინც მოკლას. ეგ არის გაუძლიერ პიტაპი. აა მოხსნა გიჟივით. აბა რა შევა დემეიჯი 25 გაუხდა. და რენჯი 12. კულდაუნი ერთი ყოველ წამში ესრულს 25-ებს. ანუ ორი წამი უნდა თითოს მოკლაში. ოპა! აი ეგრე. რაანად გურე, მოდი ცოტა კიდე დავსვათ აი ეგეთ ხარის. შეიძლება გამოგვადგეს აქაც. დაიცა? არა, გამექცა. არ უნდა მეტი გამანდი. აქაც უდავთ გაზრი არ აქ. მედი მოგცეს ეს არ წამაგებინებს ახლა 20-ს დააკლებს თუ 100-ს. ამდენს დააკლებს, აბა მივასკიოთ იქამდე. 20 დააკლო. იდეალური. 750 გადავიხადოთ. მეტი რენჯი, მეტი დემეიჯი. ოპა. აი ეს აქ გავაყენე, თორე პრობლემას ქნის უკვე შემოსასვლელი. გადავიხადოთ 500, მოდი ამაში. მივასკიპოთ, ბარე. 1250. მგონი სკიპებს აღარ უნდა შევეხო. აბა, ვერ გაჩერებს? ვერ აჩერებს? აქ უნდა დავდგათ. აქ გაჩერებს, კაია. შე მოდი კიდე მივასკიპოთ. 1250 მინდა, რომ შემდეგი ლეველი მესამე ლეველია. ბოლო ლეველზე გადავა და უფრო ჩქარი იქნება. მიდი, მიდი, მიდი. ივასკიპოთ. ეგ არის. შო, ბოლო ლეველია. ცოტა უკან შემიძლოს ეგი დამეყენებინა. თა კი ფიქრობდი მაგას. შო, მაქს ლეველი არის. 30-ს უტყავს გიჟივით რა. ეგ არის ამისი დევიზი. 30-ს უტყავს გიჟივითო. ახი. კაი ხაზს ვაკონტროლებთ. ნესტრო რამე რამე არის ის არა რამესთვის why do we mega ixes ოპა 1250 მაქს ლეველი ორივე ვაი მეგა იქცა არა ეგ არის ამას მოხსნის უმარტივესად ესეც წავიდე მაინც გავაძლიერეთ ეს რამე გავაძლიერეთ კაი მოდი ცოტა კაი ესე დავაყენოთ გონი კარგად გამოგვადგება რომ დაიმაქსება სავით აჰა უკვე გვადგება უკვე გვადგება იდეალურად 1250 გვინდა. ოპა, ეს რა, ნეირები მოდიან უკვე. ეს რა, კიჟი ვიღაცები მოდიან. ოკეი, შემდეგი. 1200 მივიყვანოთ ეს. ოპ, ეგ არის. შე იდეალურად, easy way we easy, მარ ნამდვილად easy ყოფილა. საინტერესო ფულს ამდენს ავიღებთ ახლა easy-დან, easy-ს გასვლით. ანუ ყველაზე საწყისი პერსონაჟითაც შევძელით easy-ს გასვლა რა. შვენიერი ეგ.
ნამდვილად იზი დონი არის. ნამდვილი იზი ბარია. მე-13 ტალღაა ჯერ. ოო, ბოლო ტალღა საინტერესოა, რა მოხდება? ბოლო ტალღაზე რაღაც სიგიჟე კი უნდა მოხდეს ისე. ნახოთ, აბა. როგორ ჩაივლის? ის ამბები. ოო, ის მწყდება მარტო ხო არ გადავ. არ ჭირდება რამე. გაყიდვა შეგვიძლია, ხო? ნიერი. შენი რამე გაყიდვა შესაძლებელია. კაი, მოდი დასაწყისში დავდგოთ კიდე, აბა. ვიდრე დასაწყისში ვანადგურებ როგორ ჩანს ყოლას. ოჰო, ამის მერე ბოლო ტალღა იწება. 5 მოგება გჭირდება, რომ მე-4 ფანჯარა გახსნა, 20 მოგება მე-5 ფანჯარა, 125 მოგება მე-6 ფანჯრისთვის. სიგიჟეა, იქ საინტერესო თემატიკაა, საინტერესო ამბავია მოფიქრებული. ვერა, იმ კუთხეს ვერ გაცდება ვერავინა. აი მე სადაც გავარ, აი ამ ადგილს შანსი რა ვიმე გამოცდის. არაენი ხ ისეთი ძლიერები, რომ აქამდე მოახდა, ამის კაცთვის და შეძლონ. აუ, შე მორჩა? ხო არის კიდე მე. ოა, შემიგული კომის. რომელი რაღაცა? გამხლა რაღაცა ველოდები და მხლა გიგანტი რაღაც შემოვარდა. აბა 1800. დავაყენო კიდე. კონი ვერ გავუძლებთ. აი სროლეთ. ოა, კრასუშებია, შეჭამეს. განადგურეს. 200 მივიღე. ხლე გენიალ გვიდა, იმიტომ რომ 100 ღირს როგორც მახსოვს გახსნა. აუ, საინტერესოა ეს თემატიკა და ჰორორ სტილი შენერჩუნებული არის თამაში, ძალიან კარგია ეგ. ნახოთ, აბა ერთი 2 ცალის გახსნა შემიძლია როგორც მახსოვს 100 ღირდა, ხო? კი, ამიტომაც მოდი 2 ცალი გავხსნათ. ოპა, რეილი დავაგდე. კიდევ ერთი გავხსნათ. ოუ, ეპიკი, ხო არ ხატავ, რა მაგარი გახსნა იმ გამომივიდა. მოდი, ყველას დავიყენებ ფარე. შემიძლია ჩოლი 1250 ღირს და 600 ღირს ის რეილი. კაი, მოდი შევარდეთ ახლა და ცოტა უფრო რთული ვარიანტი ვცადოთ რა, უფრო რთული. ისე პირველი თამაში ავირჩიოთ, მეორე შეიძლება გვახსნევინებს, მაგრამ მეორე გამი შეგვიძლია ავირჩიოთ. და მოდი მედიუმი ვცადოთ. ო, 20 კოინის. დიდად კოინებში განსხვავება არა, მაგრამ მოდი ვცადოთ მედიუმი. მეორე გამი მედიუმი გავირთულეთ საქმეები. ნახოთ. პირველი ოთახია როგორ ჩანს? არა, ნახე ოთახის განსხვავდება მეორე ღამეში. ო, თუ მედიუმის განსხვავდება. ო, შეგვიძლია პიტაპი რამის და ვიწყო, მაგრამ ესე ჯობი აშკარად. აქეთ და აი აქეთ დავაყენოთ ფრედი, პროფესიონალი tower defense-ელი ვარ თორე. სანერეთ მოიქცეოდება, პროფესიონალი tower defense-ელი ვარ ვიყო. გონი გაუძლებენ ამას ორივეს? ვერა, წავაგე უკვე მიღადავები? აუ, ჩემი კაი, მართლა წავაგებიდებ. კაი, აქ რა დაგა აქ ასე ვითომ? ვერა. ყვილა დავიდი. აх, რა ცოტა. რამდენი საკლებს ახლა? 10. იოს კიბოთ. 10 ხო? მოვიძინენ უკვე. აბა ნახოთ. რამდენი საკლებს ეს? 30-ო, რა ცოტა. აუ, კიდე წავაგე შემოტევას. ადა მედიუმი ერთულია. ეგეთი ბევრი ძლიერები გჭირდება გუნჩი. 40-ს აკლებს. აუ, ზანელები არიან. დავიდა. ჯო! ეს უკვე წაგება, ხო? არა. აუ, შეო. რამალე წავაგეთ 10 აკლიეს 0. მოიცა კიდე მაგ შანსი? ერთი რა ხდება? ხათო ისე მედიუმი, მოდი ეს მიცეთება. დაგიო, ვიცი დავაგი. ვიცი. აუ, ნიშეთა შეცვლა თუ შემიძლია მედიუმის და ეგეთების. კი, შემიძლია. კაი, მოდი მაშინ იზი ვცადოთ უკვე ის. და შეიძლება შემდეგი ოთახის ამბავი, შემდეგი ღამე რო არის, ეს რთული იყოს რა, მედიუმის გარეშედაც. დაიწყო 600-ით იწყება ისევ. კაი, მოდი აი აქ დავდოთ და აი აქ. ისეთი ამბავი, განსხვავებული ამბავი ჩავატარეთ. ესე ჯობია აშკარად. ასე კი გამკლავდებია. ა 40-ი აქვს, ნახეთ სიცოცხლე აქვს და ისე ქონდათ 100. აი დავშენ, როგორ არის მოწყობილი? აი ესეთი სამეული. ხო, მოკლედ სიცოცხლე უფრო მეტი აქვს რა მედიუმზე და მაგიტომაც იყო უფრო რთული ვარიანტი. მოდი მივასკიპოთ, რადგან მედიუმია, კი არა იზი არის, სკიპები თავისუფლად შეგვიძლია. უბრალოდ აი ამის გამატესტინებს როგორ იქნება რა. აჰა, 8 ცალი შემიძლია დავდგა, ესეთი შეზღუდვებიც გვაქვს, ნახე დადგმაში თან. ვიღაცები შეგვიძლია ბევრი დადგოთ, ვიღაცები არ შეგვიძლია. 21-ს აკლებს ეს.
ხოლო როგორც ჩანს მედიუმისთვის ამე ისეთი გვჭირდება რა 50-ის მაინც რო აკლებდეს ასაწყისში რაღაც ეგეთი ვიღაცა სიძლიერე გვჭირდება მოდი იცავს ისავ ჯერ ეპიკს დავდგავ ოო აი მისი მედი მქონდა რომ რეინჯი მაღალი ექნებოდა ეი აი ერთი ჩალი დგემო აი შალა მე გადავები იანა ირეთ მოხდეს ეს ასწაული ვერა ჩერებს კაი შევიდნენ ის ორი არაუშებს ის გავყიდოთ და ის მინდა დავდგაი აქ ო აი აქ თონკა რომ მაგარ იქნება 2500 დავიდა რამდენს ეს ვის 100 აი ესეთი გჭირდება დასკისისთვის აღო და ეს დასკისისთვის რთულია უბრალოდ ეგეთი ვიღაცა ყავდეს ეს ერთი ცალი იდგმო მაგრამ არა რატო გაქრა მანქანა უცნაური დავიდა აი ეს როლი ოპო რამოდენიმე ცეცხლად ის ის როგორ ჩანს ოპო სამწამში ერთხელ ისulis ვაიმე რანელია ძანელი პერსონაჟია შემდეგი სამწამიანია უბრალოდ რენჯი ზდება ნუ მაინ კაი იქნება მაინც ოო რა ხდება რა ხდება ოო გაიქცა გაიქცა აუ გიქცა 1200-იანი უფრის ჩარჯი გადაურტას 50-ები. ვახ, შეწავაგე? არა! ისი წავაგე. მე დავები. აუ, ისი სკიპები წავაგე. და მის მედიუმის მოგება მინდოდა. ხტებით უბრალოდ რა ჯობას აპირებდი? სკიპებით მინდოდა მედიუმის მოგება. კარგი, მოდი იგივე ვქნათ აქ. აქ იდეალური სტრატეგია იყო ესა. ეს უბრალოდ იდეალური. გონი ჯობია ჯერისინ გავსარდო 500-ზე და მე ვიფიქრო სხვა იმეზე რა. აი ეს რაღაცნაირად იმედი გამიცურა მე. აი აქ ყველა ვარენჩეს უნდა ჩაიდგას. ამის გაჩერება არ შემიძლია კი უბრალოდ. რა ხდება? რატო იშლება? იმა შეუძლიათ მოკლა? რატო წაიშალა აქ რო იდგა? შე მოკლა შეუძლიათ აშკარად ხო? თუ მე დამეჭირა და ვერ მიხვდი. ხოცნაირად რაღაცა გაუგებარი ამბავია. აბა, გავაჩერეთ ყველა, კაია. 500 გჭირდება ხა. ვაკეთე მხარეს ეს ლიერები იყოს. წავიდა. ეგარი. ოო, ხა 750 გჭირდება. ოო! ერთი პოინტი. ერთი პოინტი. არა, ორივე გაიქცა. ვაიმე. გაიყოს, იყოს, იყოს. შევიდინე. წინასაც ეგრე მოვიქეცი და ნეგორი შევატარე, ზუსტად ნეგორი შევატარე წინასაც. თითქოს იგივენაირი პრობლემები გამოჩდება ხა. აბა, აბა. არა, არა, არ გამოჩდება. შევძლებთ. წავიდე 750 ისევ. აი, აქ უნდა დავდგა ხა. დავიდე. ვა! ვა, გაიქცნე. 4-ნი გაიქცნენ. დავაგე ხო? შე 4-ი მიდამიც აგება. მე გატოვები. მეორე ღამე ვერ გავიარე და მიხვდი რა პრობლემაც არის. ძალიან ბევრს სკიპავ. აი უაზრო ძალიან ბევრს სკიპავ რა. და ეგარი მთავარი პრობლემა. დავიდე აქ დავდგათ. აქ დავდგათ. ჯა, ახლა მარტი იქნება. ერთი უნდა დავდგა აქ რა ისე. ის თითქოს ძალიან კარგი იყო აქ როიდი. თითქოს სასწაულებს აკეთებდა. რა მაინტერესებს? 20-ს ვუტყოს რა და 25 გახდება, ხო აშკარად მაგაში ჯობია, მესამის დაგონჯობია. 500-ის გადახდა. აი სპირალი სკიპი შეგვიძლია. აქ აი ისე გავაკეთოთ. აი ისე. დიალური. დიალური პოზიცია. დავიდა. აი ხლა იყო მე-4 ტალღა იყო თორცდები, ხო? ხო, ეს არის. აი ეს შემოტევა არის რომ გამერბოდნი. დავიდა. 500 ექნება თუ არა პიდაპი? ეგ არის. 3500-იანი. ო, всё, სხვა დონეზე ვარ ეგ არა. უკვე ვაჯობეთ წინა ჩვენ თავს ვაჯობ. თუ ის იყო, აკაც ორნი რო არიან? ეგარი ამასაც გადაურჩით. სკიპი სადოთ? წავიდე სკიპი სადოთ. აბა აბა, წესნა გაუმკლავდით. წავიდე მოდი ეს აქტივსოთ. ყოველ წამში 30-ები. ესეც ყოველ წამში 30-ია. ხო, ეგარი, უბრალოდ ამას რინჯი აქვს მაგალი ამას არ არა. მაე მინდა ბაგი. არ გინდა სკიპი? წავიდეს გავაძლიერეთ 40-ები წამში. და მე ექნება 50 წამში. რენჯი ცოტა უფრო მეტი იქნება. ამას რენჯი აქვს მაგალითად, ეს ჯობნის მაინც ამას რაღაცა. ბობა არის სრეირი რა.
ჩვენს მობაში ხაჭაპულს. ო, გონი ჯობია, ხა შემოვიყვანო. ავიდა. ავიდა, მივასკიპოთ, აბა. მერვეზე. სერიოზული რისკია. სერიოზული სკიპია. იქით. აბა. აბა. გადავჭი. გადარჩა. გადავრჩებით. თავი ხა. აი აქ სიცხლე. გავდავთ რენჯი 50-ები. ერთი დარტყმაში ყოველ წამში ერთი ხრება. ეგ არის, გადავურჩით. დავიდე ესეც გავაძლიეროთ. ოუ, დაიცა 2500. მაგრამ რენჯი კაი დიდი იქნება უცე. აბა. ოპა. 250-იანი. ოპა, წავიდა. ბოლო დონეზე. ვახ. ვაიმე, პირველი გაქცევა. პირველი გაქცევა მოხდა. წავიდე ბიოსკიპეთ. ოო, 1000-ზე ვარდ. 60. სო, უნდა რაღაცნაირად უნდა მივაღწიო ბოლომდე რა. რაღაცნაირად უნდა მოახერხო. ესე დავმაქსეთ. ორი მაქსი გვაქვს, ესე იგი თაკეთ. 50-ები 07-ზე. ოუ, რამ ხელა სიცოცხლე აქვს. აქ სკიპი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. არავითარ შემთხვევაში აქ სკიპავთ. აი ეს მჭიდება. ორი ზამბურში ტყვინი, ბევრი სიცხე, 50-ები 07-ზე. ეგ არის? კაი. ესეც დასამაქსია, დავმაქსეთ. ეხლა ისა. იასიანი ყოლა 125 ყავს ხო მე ხო? კაი, ხა, დიდი სიცხლები მოდიან რა და ეგა პრობლემა. ნუ, არენაირი სკიპი, სკიპი არ მოწყოს არავითარ შემთხვევაში, გამანადგურებით. აი ეს ხოშავ ეხო ფიქრ მგონი ღირს ამი ჩადგმა და აი აქეთაც. ონია კიდე თუ დავდგაც ესე. და ყოველ წამში 30-ები მგონი ცივი ვარიანტი არ იქნება. აქეთ მომატოთ 40-ები გახდეს. ამასაც უმატოთ. აი ესე, ეს მაქსია, ხო? კაი. ნახოთ, ოი, ეს რა არის? ეს რა შემოტევაა? აბა. კაი, გონი გადავრჩები. ისნა გავაძლიერო 2500-ზე წავიდა. მეტი დემეიჯი, მეტი რეინჯი. ოპა, შემდეგს უნდა 4000 და ორ წამში, ყოველ ორ წამში ესვრის 150-ებს. სკიპი არ მაწყობს არანაირი. ცო, ეს ბოლომდე რომ მივიყვანო რა უკვე. ამის წაგება აღარ შეიძლება. ამდენი წაგების შემდეგ გამარჯვების დრო დადგა. მიდი. ნო. ნო სკიპ. ნო. მიდი 4000. ეგ არის, всё. ა კიდე შეუძლია ამის მერე და 1.5 იქნება 6-ზე. ოი, სანძლიერი ვიღაცა ხდება. ვარ გავყიდო ისინი, მაგრამ არა, იმ დეფოს ვერ მომცემს, რომ პირდაპირ ვიყიდო. ვარ გავყიდიდი. დაია. ოუ, ეხა ძალიან ძლიერი არის რა, ორ წამში 150. გონი რა მოდინიმეს ერთ-ერთ უთხავს და იმიტომ რომ აფეთქების უნდა აფეთქოს მუხასესვის და ერთს ესვრიში თვითონ. აი, ორს მოხდა ეხა აშკარა თუ ეგ დაიმთხო. წესი და ორს მოხდა. დაი ჯერჯობით ამ ხილა ტალღა მოდის, ნახე. აქ უცები ჩქარები რა შემოვარდნენ, მაგრამ გონი არ ვარდებიან ჩქარები. კაი, ყველა ვარიანტი ამის 6000-ზე ველოდები რა. და აქედა ყველა ვარიანტი დამჭება და მე ო ჩქარები? კაი, 6000. ოპ, დაიმაქსა 1.5-ში 150-ები. წავიდა. ოიმე დაიძაბა ჩქარები შემოტევა. 1200. ესე 1200-ზე. ეგ არის. 50-ები ყოველ წამში. მიდით. ეს გავაძლიეროთ. 75-ში 50-ები. ხო, ეგ არის. კი. Всё. Опа. Опа. ეს რა ჩქარია თან? და 3000-ი აქვს სიცხლე. ვაიმე. ვაიმე თან ამ ტერიტორიაზე. ვაიმე, გონი წავაგე. არ ვიცი, ამის გაჩერება თუ შესაძლებელი იქნება. ძალიან ძლიერი რაღაცაა. ოპა. კაია. გამოჩნდა შანსი? მოდი აქ დავდოთ. დავიდა. აქედან ეს ოო, ეგ არის. არ დაჭიმა. უმარტივესად. 200 კოინი ავიღეთ უმარტივესად. იმდენი წაგების მერე და მაინც უმარტივესია ნერდა. დავიდე, გავხსნათ ახლა 200 კოინის ნახოთ აბა რა იქნება. პირველი. ოპა. ანკომონი არ მქონდა. ა, სხვანაირებია ეხა, შეიცვალა. ყოველ ერთ წაში იცვლება ალბათ, იმიტომ რომ
47 წუთი ეხლა. მოდი ამ კომუნი რო არ ამივიღო, კი შემიძლია გადახვაზო რო არც მომივიდეს, იმიტომ აქვს პრინციპში უკვე და წავიდა ბოლო, არა კიდე ორი შემიძლია. რაღაცნაირად, ისე ვან კომუნი ეს ავტომატურად გაყიდვაში. კიდევ შეგვიძლია? ანუ ისე ვან კომუნი, იმიტომ ფული მომატა. კი ეგ არის. მარტო ვან კომუნები მომცა. და რაღის მე ხა ეს ვან კომუნი? როგორი რამეა? 500 რა ამბავია. მოგეთ ახო ესეთ თამაში ქონდა Five Nights at Freddy's Tower Defense-ი. შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.